თქვენ უყურებთ მსოფლიოში ყველაზე მდიდარი ფეხბურთელების ტოპ ათეულს All About Cheese-ზე. მეათე ადგილი ფრენკ ლამპარდი, საფეხბურთო კლუბ ჩელსის ყოფილი ვარსკვლავი ამჟამად შეერთებულ შტატებში ნიუ-იორკ სიტის კლუბში აგრძელებს მოღვაწეობას. მისი ქონება 80 მილიონ ევროს შეადგენს. მეცხრე ადგილი რონალდინიო, მსოფლიო ფეხბურთის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ვარსკვლავი. ბრაზილიელმა 17 წლიანი კარიერის მანძილზე 83 მილიონი ევრო დააგროვა. მერვე ადგილი რაული, ესპანელი ფეხბურთელი, რომელიც 16 წლის მანძილზე მადრიდის რეალში თამაშობდა. ამჟამად ნიუ-იორკ კოსმოსის ღირსებას იცავს. მის ანგარიშზე 85 მილიონი ევროა. მეშვიდე ადგილი სამუელ ეტოო, თურქული ანტალიასპორის ბომბარდირი. კამერუნელი ფეხბურთელის ქონება 87 მილიონი ევროა. 96 მილიონით მეექვსე ადგილზეა კაკა, ბრაზილიელი ნახევარმცველი, რომელიც უკვე რამდენიმე წელია პეფსისთან, ადიდასთან და ჯილეტთან თანამშრომლობს. როგორც ჩანს, საკმაოდ პროდუქტიულად. პრემიერ ლიგის ყველაზე რეიტინგული მოთამაშე, მანჩესტერ იუნაიტედის ვარსკვლავი, უეინ რუნი 103 მილიონი ევროთი სიის მეხუთე ადგილზე იმყოფება. წარმატებული ფეხბურთელი და არანაკლებ წარმატებული ბიზნესმენი, 15 მილიონი წელიწადში ბიზნეს საქმიანობით, შვედი ფეხბურთელი ზლატან იბრაჰიმოვიჩის ქონება 105 მილიონ ევროს შეადგენს. სიის მესამე ადგილზე ბრაზილიელი ნეიმარია. საფეხბურთო კლუბ ბარსელონას ვარსკვლავის ქონება 135 მილიონ ევროს შეადგენს. მეორე ადგილი ლიონელ მესი 200 მილიონი ევრო. არგენტინის ნაკრების და ბარსელონას ვარსკვლავს გაფორმებული აქვს უმსხვილესი კონტრაქტები ისეთ კომპანიებთან, როგორიც Samsung-ი, EA Sports-ი და Adidas-ია. სიის პირველ ადგილს კრიშტიანუ რონალდო იკავებს. პორტუგალიელი ფეხბურთელის ქონება 210 მილიონი ევროა. გარდა ამისა, ყოველწლიურად რამდენიმე ათეული მილიონი სხვადასხვა კონტრაქტიდან. რონალდო მსოფლიოში ყველაზე მდიდარი ფეხბურთელია. ეს იყო მსოფლიოში ყველაზე მდიდარი ფეხბურთელების ტოპ ათეული. არ გამოტოვოთ სხვა საინტერესო სიახლეები All About Cheese-ზე. აქ ყველაფერი საინტერესოა.